We wanted to start the match with a bit like against Thailand, you know. Გვინდოდა კვიპროსთან მატჩიც ისე დაგვეწყო როგორც ტაილანდთან, თუმცა ასე არ გამოვიდა. დავიწყეთ უენერგიოდ, ყველაფერი ნელი იყო. მეტოქის ფორვარდებსაც ვერ ვიცავდით კარგად. ამიტომ პირველ ტაიმში ჩემი გუნდის თამაშით ნამდვილად არ ვარ გამოყოფილი. შესვენებაზე კარგად ვილაპარაკეთ და მეორე ნახევარში ყველაფერი შეიცვალა. დღეს ძალიან გახარებული ვარ, რადგან 4-0 მოვიგეთ. გამარჯვებას ვიმსახურებდით. ზოგჯერ იმედგაცრუებული ვარ, რადგან ვხედავ, რომ ფეხბურთელებს ბევრი შეუძლიათ, მაგრამ ყოველთვის ვერ ამჟღავნებენ ამას. ასე თუ ისე, მძიმე სექტემბრის შემდეგ გამარჯვებები ძალიან მნიშვნელოვანი იყო. წარმატებული დღეები გამოვიდა. ორ მატჩში 12 გოლი გავიტანეთ. იმედი მაქვს, ქართველი ხომაგები ამ საღამოს გახარებულები არიან. ჩაკვეტაძემ და კვარაცხელია დიდებული მეორე ტაიმი ჩაატარეს. თუმცა ამას ვერ ვიტყვი მათ მიერ ჩატარებულ პირველ ტაიმზე, რადგან ისინი ხშირად შედიოდნენ ერთ ზონაში. კვარაცხელიასაც და ჩაკვეტაძესაც უყვართ ბურთთან ყოფნა. მატჩიდან მატჩამდე, როდესაც მათ ერთმანეთის გვერდით მოუწევთ თამაში, კიდევ უკეთ გაუგებენ და გუნდისთვისაც უფრო სასარგებლოები იქნებიან. ახლა ჩაკვე უკეთეს ფიზიკურ კონდიციებშია და ფეხზე მყარად დგას. მან ეს მეორე ტაიმში დაგვანახა. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ჩვენ არ ვართ კლუბი, რომ მთელი სეზონი ერთად ვიმუშაოთ. წელიწადში მხოლოდ რამდენჯერმე გვიწევს შეკრება და მოთამაშეებისთვის არასაკმარისი დრო გვაქვს.